Camacho, va. Quando curet, guardate mas. Sopra il logo sassetti, me mi si amponi, ovunque. Sacri quali non due tarmaxos, in tenet cicine bullivar. Ovunque svizzi a pevri, mucho neve pita, sulevi pinatropi. Ирбели мочвенеба шенишнес атас руас убралот атас руас ам сопылши родесац цвимс мосахлеба сахлебдан гарит камудис ак иси арцунс როგორც ყველგან ак сахлебში цвимс ам сопылში Все сайдан самодис, и все викчатис. Холо сайдан амова, эгаравинарис. Все басадме пучкебидан с камутрис. Да, себе. Ахсаниш навия, и сом, зачели басад тарамовите, за схварами амовите, сом, си смагирует. Мы роготите, камеру гутинавс, митумете сак, логин из ковидна, шеле бам, мочене бам, хели камокус. Ах, а мы витум давидинеп, то того куйте трамохтеба. Ეს ფეხი არ ასაში. კოსტიბეში ტყუპების დაბადების არც ერთი შემთხვევა არ დაფიქსირებულა. მაგრამ აქ ყველა ბავშვს მშობელი ტყუპი ყავს. აქ შუქს ვერ აანთებ და ვერ ჩააქროფ, იმიტომ რომ თუ აანთებ, ხამე მოვა ვიღაც და ჩაგიქროფს. ხოლო თუ ჩამქრალს დატოვებ, ვიღაც მოვა და აგინთებს. ხოლო თუ იფიქრებ, რომ პირიქით მოიქცევიო, მან იცის ეს ყველაფერი და მოიქცევა პირიქით. ახლა კი ჩვენ გავისაუბრებით აკაურ მაცხოვრებელს. 2000 თქვით რო გითხრათ აკაურობის შესახებ, თქვენ შესახებ უფრო მაინტერესებს. გამარჯობა, გამარჯობა. რა ვიცი, რა გითხრა, აბა. აქ ერთი პერიოდი სიცოცხლე დუღდა რა. ვინც თავს უშველა წავიდა სოფლიდან, ვინც ვერა დაარჩით აქ. ესე თავიდან მიჭირდა რა აქ სულების და მოჩვენებების გარემოცვაში ყოფნა. მერე თავი ჩამოვიხჭე და აჰა ასე აბა როგორ და ზურგით რატო დგახართ? რა ვიცი ეგეთი რა და გასაგები. ესა. 50 მარი ხო არა? და აქ ქათმები ფერად კვერცხებს დებენ. და სხვა კვერცხებისგან განსხვავებით, კვერცხი მთლიანად ნაჭუჭია. ასევე, როგორც მე ვიცი, ბოლო პერიოდში კვერცხები დებენ ქათმებს. სოფელ კოსტიბეში დამალობანას მხოლოდ ერთხელ თამაშობენ. ვერ ხედავ, მაგრამ გამარჯობა. ეს ბავშვია თამაშობს და შენ მანდარ მომიყვან და გამტრობ ცხვირპირს. მაიმუნი მოჩვენება ეს. ასევე აღსანიშნავია ის, რომ ჩემი რეპორტაჟი ვიდის ოპერატორების გარეშე. გაჩუმდით? გესმით რომ ვიღინებ? არ დასულ სხვა რამეს ვიღინებ. კოსტიბეში Wi-Fi არ არის. მაგრამ აბსოლუტურად ყველა ტექნიკა იჭერს Wi-Fi-ს. ჩანკალიც კი. აქ როგორც ყველგან წყალი 100 გრადუსზე დუღდება. მაგრამ განსხვავება ის არის, რომ აქ წყალი მაინც ცივია. ცივად დუღს. კოსტიბე ინტერიპო ადაპარე კოსტიბე. ამენო, ამენო. კალიმა! კალიმა! ამამში ვაი, ამამში ვაი.